4 საუკეთესო ინვესტიცია ქვეყნებისათვის 21 საუკუნეში. ბევრისთვის ეს არის ალბათ ჯარი, ზოგისთვის ბუნებრივი რესურსები, მაგრამ ჩემი პასუხია პირველ რიგში განათლება. იმიტომ რომ ნავთობი შეიძლება ამოიწუროს, ქარხნები შეიძლება დაიხუროს, ტექნოლოგია მოძველდეს, მაგრამ განათლებული ადამიანები ქმნიან ახალ ქარხნებს, ახალ ტექნოლოგიებს და ზოგადად განახლებად რესურსებს. მეორე, პორტები, რადგან ისტორიის განმავლობაში ყველაზე მდიდარი ქალაქები ხშირად ის ქალაქები იყვნენ, სადაც ხალხი, საქონელი და იდეები ერთმანეთს ხვდებოდა. სინგაპური, როტერდამი, ჰონგ-კონგი. პორტი უბრალოდ ნავსადგური არ არის. პორტი არის კავშირი დანარჩენ სამყაროსთან. მესამე, ენერგეტიკა, რადგან თუ ენერგია არ გაქვს, თითქმის არაფერი არ გაქვს, არც ქარხნები, არც მონაცემთა ცენტრები, არც ძლიერი ეკონომიკა. ენერგია არ არის მხოლოდ ნავთობი, ეს არის ელექტროჰესები, ქარის ტურბინები, მზის პანელები და ასე შემდეგ. ქვეყნები იშვიათად არიან სრულიად დამოუკიდებლები, მაგრამ რაც უფრო მეტად აკონტროლებს საკუთარ ენერგიას, მით უფრო მეტად აკონტროლებს საკუთარ მომავალს. მეოთხე, ტექნოლოგია. დღეს ძალაუფლება მხოლოდ ტანკებით აღარ იზომება, არამედ ჩიპებით, ალგორითმებით, მონაცემებით. იმ ქვეყნებს, რომლებიც ტექნოლოგიებს ქმნიან ხელში, მაღალი კოზირი უჭირავთ. თქვენ რას დაამატებდით ამ ოთხეულს? ცნობისთვის დაგვიმეგობრდით YouTube-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე და TikTok-ზე.